ქრისტიანი უნდა კითხულობდეს თუ არა ოშოს წიგნებს და მსგავს ლიტერატურას. იყოს თუ არა დაინტერესებული და ითვალისწინებდეს თუ არა ცხოვრებაში მის სიტყვებს. რაც შეეხება ოშოს, გურჯიევს, აივანხოს და მსგავს ფილოსოფოსებს, მოაზროვნეებს, შეიძლება რომ კითხულობდეს მართლმადიდებელი ქრისტიანი, ოღონდ მე მაინც ისეთ პატარა რჩევასავით ვიტყოდი რა, რომ სჯობს, რომ ისეთმა ქრისტიანმა იკითხოს მსგავსი ლიტერატურა, რომელიც მყარად არის მართლმადიდებლობაში. იმიტომ რომ ესეთ ადამიანებთან შეიძლება რაღაცა საფრთხე არსებობდეს. საფრთხე იმისა, რომ შეიძლება ადამიანი გადაეწყოს მათ აზროვნებაზე. ისინი არ არიან მართლმადიდებლური ცნობიერების ადამიანები, თუმცა საკმაოდ ჭკვიანი და განათლებული და ღრმად მოაზროვნე ადამიანები არიან და მათში შეიძლება ძალიან ბევრი სასარგებლო რჩევა და აზრი აღმოვაჩინოთ, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით იმისთვის, რომ ორიენტირი არ დავკარგოთ და ქრისტე არ დაგვიკარგოს თვალსაწიერიდან და ჩვენი ჭეშმარიტი სარწმუნოებრივი რელსებიდან არ ამოვარდეთ, ხო? აუცილებელია ამისთვის, რომ ჯერ გამყარდეთ ჩვენ სარწმუნოებაში და შემდეგ უკვე ვიკითხოთ, თქვათ, ნებისმიერი სხვა აი მსგავსი ავტორები რა, მათ შორის ზუსტად იგივე შემიძლია გითხრათ მაგალითად ბუდიზმზე, ისლამზე. შეგიძლია ეს ყველაფერი შეისწავლო, არავინ არ გიშლის შენ ამას. გაიფართოვე შენი ცოდნა და გაიღრმავე, მაგრამ ისე გააკეთე ეს, რომ შენ არ შეირყე იმ შენს რწმენაში და ამიტომ ჯერ სარწმუნოებაში უნდა გამტკიცდე ძალიან კარგად. და შემდეგ უკვე ეკითხე რაც გინდა და რაც გაგიხარდება. ჩემი რჩევა, რა თქმა უნდა, უბრალოდ რა კი მეკითხები თორე თქვენი ნება, რასაც გინდა იმას აეკითხა.